მოგესალმებით მეგობრებო, საქართველო არის მერვეთ ფინალში, სადაც ნიდერლანდებს დაუპირისპირდება. თუ მოვიგებთ მეოთხეთ ფინალში გავალთ, ამიტომ წარმატება საქართველოს. კვარამ გაათამაშა ჩაკვეტაძე, კვარაცხელია, დავითაშვილი, მიდი. ცუდი პასი იყო. და რა ხდება, კვარაცხელია, კვარა, ხვიჩა. და შემოგვიბრუნეს შეტევა, იოჰან კროიფს მოაქვს შეტევაზე ბურთი, ვერ დავაპრესინგეთ და გადავრჩით დვალი. კვარაცხელია, დავითაშვილი, აქციეს ჯარიმა არ ყოფილა. აბა შემოგვიტიეს. ლოჩოშვილი, კვარაცხელია, დავითაშვილი, მიდი. დავითაშვილი, მიკაუტაძე, არა, ძელს გაარტყა სამწუხაროდ. დავითაშვილმა წართვა, ჩაგდება მიკაუტაძე და ჟორჟ მიკაუტაძე, პირველი გოლის ავტორი და საქართველოს მეოთხედ ფინალს მიუახლოვდით. ჟორჟ მიკაუტაძე. შემოგვიტიეს ახლა თვითონაც. გაბრაზდნენ, სიმონმა შემოგვიტია და მამარდაშვილი. კარგია, მამარდაშვილი. და ჩაგდება მამარდაშვილი კიდე. და ეს რა ცუდი შეცდომა იყო კიდე მამარდაშვილი. იოჰან კროიფმა კინაღამ გოლი გაგვიტანა. დავითაშვილი, კვარაცხელია, მიკაუტაძე, მეორე გოლთან რა ახლოს ვიყავით. მეორე გოლი ნამდვილად კომფორტული ანგარიში იქნებოდა. და რა ხდება, შემოტევა დვალი. მიკაუტაძე, კვარაცხელია, პასი ჩაჭრეს. კაშია, იოჰან კროიფის შემოტევა. გადავრჩით. კვარაცხელია, არასწორი პასი. და ისევ იოჰან კროიფი გვიტევს. და არ იყო პარა ჯარიმა იყო. სამწუხაროდ. საჯი ნამდვილად ჩვენ წინააღმდეგ თამაშობს, რატო არ ვიცი. შემოგვიტიეს დვალი, დავითაშვილი. კინაღამ ჩაგუჭრეს და გოლი გაგვიტა. ამიტომ ასეთი შეცდომებისგან თავი უნდა ავირიდოს და ტაიმიც დამთავრდა 1-0 ნიდერლანდებთან მოკრძალებული ანგარიშით. მაგრამ ძალიან ძნელია შეტევებზე წასვლა და მეორე ტაიმიც დაიწყო. ძალიან ძნელია შეტევები. და შემოგვიტიეს. იოჰან კროიფი გვიტევს ისევ. სიმონძეც შეეძლო პასი, მაგრამ მადლობა ღმერთს რო არ გააკეთა. დვალი, ლოჩოშვილი. და კიდე მათ შემოტევა იოჰან კროიფი და ისევ სულ იოჰან კროიფი გვიტევს, რადგან იგი ერთადერთი შემტევი არის ნიდერლანდების ეროვნულ ნაკრებში. ეს ნიდერლანდების 1990 წლის ნაკრები მაქვს ჩაწერილი. და შეტევა და არა ჯარი. კიდე ჯარი. ორი კარგი შეტევა ჩაგვიშალა საჯმა უკვე. ძალიან სამწუხაროა. და
კიდე მამარდაშვილი. მას სხვა ვინ თუ არა მამარდაშვილი. და კიდე გადაურჩით. დღეს ბედი ჩვენ მხარეზეა. და 63 წუთია და სულ ცოტა დაგვრჩა მეოთხეთ ფინალამდე. სადაც ან ინგლისს შევეჯიბრებით, ან გერმანიას, არ ვიცი. დვალი ჯაკვეტაძე არ გამოვიდა. და იოჰან კრუიფი კაიპას გააკეთა. სიმონდი მოდის, ისევ იოჰან კრუიფზე პასი გააკეთა, არ გავაკეთებინოთ თავური პასი, გადავრჩით. და დავითაშვილმა კარგად იმოქმედა. გაგბო გადის. მატჩის ყველაზე დიდი დამპრესინგებელი და უფრო შანსი გვექნება ახლა. მიკაუტაძე დარტყმა. ლობჟანიძე ეს რა გააკეთე. პასი ჯობდა. მიკაუტაძემ ძალიან კარგად ითამაშა ახლა. მაგრამ მოუხსნა მეკარემ. კიდე შემოტევა. ახლა მიმდინარეობს პორტუგალიისა და პოლონეთის შეხვედრა და პორტუგალია იგებს 2-0. მამარდაშვილი, ლაშადვალი და ოფსაიდი. არდა კვარაძე რა კაი შეტევა მიმდინარეობდა. და გაგვითამაშეს და მოდიან კაი შეტევაზეც. კიდე სიმონდი სად მიდის ეს? და ლობჟანიძე მიკაუტაძე მიკა უტაძეს რა გააკეთა. მიკაუტაძემ დამთავრდა თამაში. ცოტა ხანი გაეგრძელებინა შეტევა კიდე და საქართველოს ნაკრები მეოთხედფინალშია და დაუპირისპირდება ინგლისს, პორტუგალიას, ესპანეთს, იტალიას, შვეიცარიას, საფრანგეთი, გერმანიას და ასე რა.